საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ აკაკი წერეთლის ეს პატარა მოთხრობაზე, რომელსაც ჰქვია მესარკე. მესარკე გახლავთ ის ადამიანი, რომელიც სარკეების გამკეთებელია. ეს სათაური მიანიშნებს ხელობაზე ამ ადამიანისა და რასაკვირველია, მას შემდეგ რაც სარკე გამოიგონა კაცობრიობამ, მესარკეს ყოველთვის ეყოლებოდა თავისი მუშტარი, მსურველი იმისა, რომ სახლში სარკე ჰქონოდა და მოწესრიგებულიყო სახლიდან რაიმე საქმეზე გასვლის წინ. საინტერესოა, რომ თვითონ ნაწარმოების დასაწყისი ყოველთვის არის ხოლმე განსაკუთრებული ღირებულებისა. იმიტომ რომ წერილებისთვის აქვს მნიშვნელობა იმას, თუ როგორ დაიწყონ ან როგორ დაამთავრონ ნაწარმოები. პირველივე სიტყვები, რომლებიც აქ თვალში მოგხვდებათ, გახლავთ რომ სიმართლის მოყვარე მეფეს და შემდეგ გრძელდება ამბავი. ანუ მთავარი რაც ამ შემთხვევაში უნდა გავიგოთ და გავითვალისწინოთ ჩვენ, ვიდრე ამ ნაწარმოების შინაარს გავეცნობით, გახლავთ რომ ეს მეფე სიმართლის მოყვარული კაცია. თორემ მას რომ სიმართლე არ ყვარებოდა და სხვანაირი მეფე ყოფილიყო, ალბათ მოვლენებიც სხვანაირად განვითარდებოდა. მაგრამ რადგან მას უყვარს სიმართლე და ცდილობს რომ სამართლიანი იყოს, რაც მეფისათვის ერთ-ერთი ყველაზე უფრო კარგი თვისებაა, რადგან თუ მეფე უსამართლოა, მას ძალიან ბევრი ვინმე გულნატკენი ეყოლება თავის ქვეყანაში და ძალიან ბევრი ვინმე ტყუილა ეყოლება, განდიდებული, აღზევებული, მაშინ როცა დაჩაგრავს ისეთ ადამიანს, რომლის დაჩაგვრაც არ შეიძლება და რომლის დაჩაგვრაც მისი მხრიდან იქნება ცოდვა. რა ხდება ამბავი, რა არის ესე იგი ამ სიმართლის მოყვარე მეფეს, რატომ ახსენებს აკაკი? ერთ საწყალ კაცზე ამ მეფეს უამრავი მოჩივრისაგან მისდიოდა სხვადასხვა საჩივარი. ისე შეწუხდა, რომ ბოლოს გადაწყვიტა, გაერკვია რა ხდებოდა და ეს მესარკე იყო, რომელსაც ასე უჩიოდნენ და უჩიოდნენ და მან გადაწყვიტა დიდხანს მოთმინების შემდეგ, რომ დაესაჯა ეს ადამიანი სიკვდილით. რადგან ამდენი მტერი ჰყავდა მას და ამდენი ვინმე მესარკეზე ცუდ სიტყვას ამბობდა და მესარკეზე ცუდი აზრისა იყო. მეფე მოიწვია მესარკე და სანამ მას განაჩენს გამოუცხადებდა, რასაკვირველია მისცა შესაძლებლობა, რომ თავი ემართლებინა. თან ისიც არის ნაწარმოებში შენიშნული, რომ მეფეს არ უნდოდა არავის სიკვდილით დასჯა და მით უმეტეს არ უნდოდა აი ამ მესარკის დასჯა, მაგრამ იმდენი მომჩივანი იყო, რომ იძულებით დაიყოლიესო. კიდევ ერთი საინტერესო დეტალია, ყველა ეს მომჩივანი იყო ქალი. და იმდენი გახდა უკვე მათი რიცხვი, იმ ხელაზე გაიზარდა მომჩივანთა რაოდენობა, რომ მეფემ უკვე ქალებს უარი ვეღარ უთხრა და გადაწყვიტა, რომ მესარკე დაესაჯა. მართლაც მოვიდა ეს მესარკე და მეფემ შესთავაზა მას, რომ თავი ემართლებინა, რატომ ემდუროდნენ მას ქალები განსაკუთრებით და რატომ ჰყავდა მას ამდენი მტერი. მესარკემ მეფეს ერთადერთი რამ თხოვა: მეფეო, ჩვენ სოფელში მაგ 1000 ქალის გარდა, რომელთა უმრავლესობაც მე მიჩივის და შეიძლება სხვებიც აღმოჩნდნენ, რომლებიც მიჩივიან და უბრალოდ დღესაც არ არიანო, კიდევ დარჩა 40 ქალი. და ძალიან გთხოვ, მოდი იმათაც ვკითხოთო. მეფემ მართლაც 40-ვე მოაყვანინა და აღმოჩნდა, რომ როცა მესარკეზე დაელაპარაკნენ, ყველა მათგანი ერთ პირად და ერთი შემართებით აქებდა და ადიდებდა მესარკეს. მეფე აშკარად დაიბნა. სულ გვახსოვდეს, რომ ეს სამართლის მოყვარული მეფეა და იგი ცდილობს, რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღოს გარკვეულ სიტუაციაში. ამიტომ მან დაბნეულმა აშკარად კითხა მესარკეს: ამიხსენი, რატომ არის, რომ ამდენი ადამიანი გაძაგებს, შენზე ცუდს ამბობს, აი ამდენი ადამიანი კი ასე თავგადაკრული გაქებს? გამაგებინი ამისი მიზეზი რა არისო? და მესარკემ კითხვაზე კითხვითვე უპასუხა: შეიძლება ჩვენ არ მოგწონდეს ასეთი ფორმა აზროვნებისა, დასმულ კითხვას ჯობია რომ პასუხი გავცეთ და მხოლოდ შემდეგ დავსვათ შემხვედრი კითხვა. მაგრამ მესარკემ თავის გადარჩენის მიზნით
გადაწყვიტა, რომ კითხვაზე კითხვითვე ეპასუხა, რათა მეფისთვის მიეცა დაფიქრების და დამოუკიდებელი დასკვნის გამოტანის შესაძლებლობა. Მან მეფეს კითხა: მეფეო, აბა შეხედე, რომელიმე ამ ახლად მოსულ ქალში თუ არის მახინჯი, ან თუ მათში რაიმე სიმახინჯეს ხედავ. შემდეგ კი იმ 1000 მომჩივანს დააკვირდი და თუ რომელიმე მათგანი არის ლამაზი, ან თუ რომელიმე მათგანი არის ისეთი, რომელშიც რაიმე სიმახინჯეს ვერ ხედავო. მეფე მართლაც დააკვირდა და აღმოჩნდა, რომ ყველა მომჩივანი იყო შეუხედავი და რაღაცა ერთი ნაკლი მაინც ჰქონდა, ხოლო ყველა მაქებარი აი ამ მესარკისა იყო გამორჩეული გარეგნობის და ძალიან ლამაზი. იცი ეს რას ნიშნავს, ჩემო ხელმწიფებო? უკვე მიუგო მოპასუხე: მე არც ერთისთვის არაფერი დამიშავებია, მე უბრალოდ ვაკეთებ სარკეს. უბრალოდ როცა ჩავიხედავთ სარკეში, ყველანი ვხედავთ ჩვენს საკუთარ თავს. მთავარია სარკე დამახინჯებულად არაჩვენებდეს. და თუ დამახინჯებულად აჩვენებს, მაშინ რასაკვირველია, ჩვენ შეგვიძლია, რომ პასუხი მოვთხოვოთ ამისათვის სარკის გამკეთებელს. მაგრამ თუ კი იგი ზუსტად აჩვენებს ჩვენს სახეს, მაშინ უკვე მესარკე არაფერ შუაშია. თუ ადამიანი ულამაზოა, იგი ხედავს ულამაზოს საკუთარ თავს სარკეში, და თუ კი ლამაზია, ხედავს საკუთარ თავს ლამაზს. ყველა ულამაზო ბრაზდება, ყველა ლამაზი ამითი ბედნიერია. ასე რომ მესარკე კი არ არის დამნაშავე იმაში, თუ ვინ როგორია და ვის როგორი გარეგნობა აქვს, არამედ დამნაშავე არის რასაკვირველია თვითონის კონკრეტული ადამიანი, რომელიც თავის ნაკლს სხვას აბრალებს, ან და რომელიც თავისი ღირსებისათვის სხვას ემადლიერება. ნაკლიცა და ღირსებაც ადამიანს თავისი თვითონ უნდა ჰქონდეს და საკუთარი თავისკენ უნდა შეძლოს, რომ მიმართოს მზერა და საკუთარ თავს ჩაუკვირდეს ნებისმიერ სიტუაციაში. აი სწორედ ასეა ამ შემთხვევაშიც, და მესარკემ სწორედ ეს აუხსნა მეფეს, რომ ეს ადამიანები იმის მიხედვით უყურებდნენ სარკესა და მესარკეს, როგორი პიროვნებებიც იყვნენ თვითონ. თავის ნაკლს ისინი სხვას აბრალებდნენ, თავის ნაკლზე ღიზიანდებოდნენ და ამიტომ უჩიოდნენ სხვას, რადგან ადამიანს ნელათა აქვს ხოლმე ეს უნარი ჩამოყალიბებული, რომ თავისი ნაკლი თვითონ დაინახოს და სხვას არ დაემდუროს ამის გამო. ხოლო ლამაზები, რადგან მშვიდად გრძნობდნენ თავს, ამიტომ ისინი არ უჩიოდნენ მესარკეს, პირიქით მათ მოსწონდათ სარკის წინაშე ტრიალი და კეკლუცობა, და ამისათვის მადლობელნიც იყვნენ, რომ მესარკემ მათ ეს სარკე გაუკეთა. ძალიან მოეწონა ეს ახსნა ხელმწიფესო, ამბობს აკაკი. და ყველაზე საინტერესო გახლავთ ნაწარმოების ბოლო ფრაზა. მეფემ ასეთი ბრძანება გასცა: დღეის იქით არავინ გაბედოს, რომ საჩივარი შემოიტანოს მესარკეებსა და მწერლებზე, რადგან ისინი ერთმანეთს გვანანო. აქ აკაკიმ დაამთავრა ეს ამბავი და ჩვენ უკვე ჩვენით უნდა შევეცადოთ დასკვნა გამოვიტანოთ. აქამდე, როგორც ხედავთ, მწერალი საერთოდ ნახსენებიც არ ყოფილა. ეს ადამიანი მესარკე იყო, მომჩივნებიც მესარკეს ყავდნენ და მადლიერნიც. მაშ რატომ ჩაურთო აკაკი მეფის ნათქვამში მწერალი? უპირველეს ყოვლისა უნდა ვიგულისხმოთ, რომ როგორც ჩანს, ამ მეფეს მწერალთან დაკავშირებითაც მისდიოდა ხოლმე საჩივრები და მან გააერთიანა მესარკე და მწერალი ერთი ნიშნით, რომელსაც უნდა ჩავუფიქრდეთ. ეს ნიშანი გახლავთ, რომ მწერალიც ყოველთვის სიმართლეს წერს. აქედან გამომდინარე, ვინც კარგი ადამიანია და აი ამ წერილის დაწერილში იგი საკუთარ თავს, საკუთარ თვისებებს, საკუთარ პიროვნებას ამოიცნობს, იგი მადლიერი იქნება მწერლისა და არასოდეს მის წინააღმდეგ არ განეწყობა. ხოლო ის ადამიანი, რომელსაც აქვს ნაკლოვანი თვისებები, რომელიც არის ცუდი ადამიანი და წაიკითხავს დაწერილს, იგულისხმება, რომ იგი აუცილებლად გაბრაზდება და აუცილებლად დაიწყებს ბობოქრობას იმ ადამიანის წინააღმდეგ, რომელმაც მის შესახებ დაწერა. მე გაგახსენებთ,
წაკითხული გექნებათ პატარა ეპიზოდი მაინც ანდა იცით ილია ჭავჭავაძის ნაწარმოები კაცია ადამიანი. ამ მოთხრობაში ილიამ ლიტერატურა სწორედ შეადარა სარკეს. Და ამიტომაც რა თქმა უნდა აკაკი წერეთლის მესარკე და ილიას კაცია ადამიანი ერთმანეთს გვანან. ილიამაც სწორედ ეს გვითხრა, რომ პოეტი თუ მწერალი უნდა იყოს მესარკე, რომელიც ადამიანებს ისე ასახავს და ისე ზუსტად, როგორებიც ისინი სინამდვილეში არიან. კარგი ადამიანი, რასაკვირველია, მადლობელი იქნება, იმიტომ რომ იგი დაინახავს თავის თვისებებს, მაგრამ არ გაბრაზდება, რადგან კარგი ადამიანის შესახებ კარგად დაწერს მწერალი და მას კარგ კაცად წარმოაჩენს. ხოლო ის, ვინც ბოროტია, ის, ვისაც აქვს ცუდი თვისებები, ყოველთვის გაბრაზდება, როცა საკუთარ თავს ამოიცნობს ამა თუ იმ წერლის მიერ შექმნილ ნაწარმოებში. ამიტომ, როგორც მესარკე თავის და უნებურად აბრაზებს ადამიანს, რომელიც მახინჯია, წერალიც თავის და უნებურად აბრაზებს პერსონაჟს, რომელიც ცუდია, რომელიც გამოსასწორებელია და რომელიც არ არის ამ შემთხვევაში ისეთი, რომ მისი მოწონება შეიძლებოდეს და მწერალმა რომ მასზე რაიმე კარგი დაწეროს. ორივე, მესარკესა და მწერალიც, მართალი ადამიანები არიან. ორივეს ერთი სურვილი აქვს, რომ ხალხი უფრო ლამაზი, უფრო უკეთესი, უფრო მოწესრიგებული და უფრო ძლიერი იყოს. აი ამიტომაც მეფის ეს ბრძანება, რომლითაც დაამთავრა აკაკი წერეთელმა ნაწარმოები, სწორედ იმაზე მისანიშნებელია, რომ მესარკე და მწერალი არ უნდა დაიჩაგროს, ისინი არ უნდა დააპატიმრონ და მათ წინააღმდეგ არ უნდა იმოქმედონ, რადგან ისინი ჭეშმარიტი მოყვრები არიან და ადამიანების სიყვარულით მოქმედებენ. გავიხსენოთ ხალხური ანდაზაც: მოყვარეს პირში უძრახე, მტერს პირს უკანაო. აკაკის თავისი მესარკით და ილია ჭავჭავაძის თავისი კაცი ადამიანით სწორედ ამისი თქმა უნდოდა. გმადლობთ ყურადღებისთვის.